ხშირად გვგონია, რომ უძველესი ადამიანები უბრალოდ გადარჩენაზე ფიქრობდნენ. ფიქრობდით იმას, რომ ნამდვილი პროგრესი მხოლოდ ბოლო საუკუნეებში დაიწყო. მაშინ, როცა აღმოაჩინეთ ელექტროენერგია, ფოლადი და კომპიუტერები, მაგრამ ყოველი ახალი გათხრა და არქეოლოგიური პროგრესი საპირისპიროს გვიმტკიცებს. ამტკიცებს იმას, ჩვენი წინაპრები საოცრად განვითარებულები და წინდა ხედულები იყვნენ. იქამდე კი სანამ უშუალოდ ვიდეოზე გადავალთ, თუ მოგეწონებათ და გენდომებათ ამ კონტენტის განვითარება, უბრალოდ მოიწონეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, ასევე დამიწერეთ კომენტარებში რა თემებზე ისურვებდით შემდეგი ვიდეოების ხილვას. მე გიორგი ვარ, უყურებთ ფაქტომატს და გესაუბრებით მხოლოდ ფაქტებით. ამ ვიდეოში ვისაუბრებ 20 ფაქტსა და აღმოჩენაზე, რომლებიც გვაჩვენებს, რომ ადრეული ცივილიზაცია ჩვენზე ბევრად ადრე განვითარდა. მეოცე ეს არის კარალი, ქალაქი, რომელიც მიწისძვრებს არ ნებდებოდა. 5000 წლის წინ თანამედროვე პერუს ტერიტორიაზე არსებობდა ქალაქი, რომელიც უკვე იცავდა თავს მიწისძვრებისგან. მისი პირამიდები შიგნიდან გამაგრებული იყო სპეციალური ბოჭკოვანი ტომრებით, რომლებიც ქვით ივსებოდა და მიწისძვრის დროს მოქმედებდა როგორც შოკის შემამცირებელი სისტემა. დღეს ამას სეისმურ ინჟინერიას ვეძახით, მაგრამ კარალში ეს უკვე 1000 წლეულების წინ იცოდნენ. ქალაქის განლაგება შემთხვევითი არ ყოფილა. საკრალური სივრცეები მკაფიოდ იყო გამოყოფილი საცხოვრებელი უბნებისგან. იყო სარწყავი არხები და ადრეული კიპუ სისტემები, ანუ თოკებისგან გაკეთებული უძველესი ბუღალტერია. მათ არ ჰქონდათ წიგნები ან ციფრები, ამიტომ ინფორმაციას კვანძებით ინახავდნენ, რომლებიც შრომის, ორგანიზებისა და მონაცემების აღრიცხვას ემსახურებოდა. მაგალითად, ისინი მონაცემებს კვანძებით აღრიცხავდნენ, თუ რამდენი მარცვალი ჰქონდათ, რამდენი ადამიანი მუშაობდა, ან რამდენი საკვები იყო დარჩენილი. ეს ყველაფერი გვიჩვენებს, რომ კარალი უბრალოდ ძველი ქალაქი არ იყო. ეს იყო ცივილიზაცია, რომელიც ბუნების ძალებთან ბრძოლის საკუთარ მეცნიერებას ფლობდა. 19. უძველესი ხის ბორბალი. როდესაც ბორბალზე ვფიქრობთ, გვგონია, რომ ეს მარტივი გამოგონებაა, მაგრამ სინამდვილეში ბორბლის შექმნა ნიშნავს, რომ ვიღაცამ პირველად გააცნობიერა ბრუნვის, წონის და ბალანსის პრინციპები. სლოვენიაში ლუბლიანას ჭაობებში არქეოლოგებმა აღმოაჩინეს მსოფლიოში ყველაზე ძველი სრულად შემონახული ხის ბორბალი. რადიოკარბონულმა კვლევამ აჩვენა, რომ ის 5000 წელზე მეტის იყო. ბორბალი დამზადებულია აშის, იგივე იფანის ხის დისკისგან და აქვს კვადრატული ღერძი, რომელიც მჭიდროდ ებმება ჩარჩოში. ეს არ იყო სათამაშო, ეს იყო სამუშაო მექანიზმი. ყველაზე საინტერესო ის არის, რომ იმავე პერიოდში მსგავსი ბორბლები უკვე არსებობდა ახლო აღმოსავლეთშიც. ეს ნიშნავს, რომ ადამიანებმა ბორბალის სხვადასხვა კუთხეში ერთმანეთისგან დამოუკიდებლად გამოიგონეს. 18. ულუბურნის გემი, უძველესი გლობალური ვაჭრობა. 1982 წელს თურქეთის სანაპიროებთან ყვინთავებმა აღმოაჩინეს გემი, რომელიც ზღვის ფსკერზე განისვენებდა უკვე 3300 წელზე მეტი. მის შიგნით აღმოჩნდა 10 ტონა სპილენძი და დაახლოებით 1 ტონა კალის მადანი. საკმარისი მასალაა 11 ტონა ბრინჯაოს დასამზადებლად, რაც იმ დროისთვის უმაღლეს ტექნოლოგიად ითვლებოდა. მაგრამ მთავარი შოკი ჯერ კიდევ წინ იყო. თანამედროვე ანალიზმა აჩვენა, რომ სპილენძი და კალა სხვადასხვა კონტინენტიდან იყო ჩამოტანილი, ზოგი მათგანი 3000 კილომეტრზე მეტი მანძილიდანაც კი. ეს ნიშნავს, რომ ბრინჯაოს ხანის ხალხს უკვე ჰქონდა გრძელ დისტანციური სავაჭრო ქსელი. იცოდნენ, საიდან უნდა მიეღოთ რესურსი და როგორ შეენარჩუნებინათ მიწოდების ჯაჭვი წლების განმავლობაში. ეს უბრალოდ ჩაძირული გემი არ არის. ეს იყო ბრინჯაოს ხანის გლობალური ეკონომიკის გული, რომელიც ამტკიცებს, რომ საერთაშორისო ვაჭრობა 1000 წლეულებით ადრე დაიწყო. 17. ბაბილონური ტაბლეტი YBC 7289. წარმოიდგინეთ, თითქმის 4000 წლის წინ ადამიანები უკვე ითვლიდნენ ისეთ რიცხვებს, რასაც დღეს კალკულატორით ვაკეთებთ. ბაბილონში აღმოაჩინეს თიხის ტაბლეტი, რომელსაც YBC 7289 ჰქვია. შეიცავს კვადრატული ფესვი რიცხვი 2-ის უზუსტეს მნიშვნელობას. მათ ეს რიცხვი დათვლილი ჰქონდათ 6 ნიშნის სიზუსტით. ეს იმას ნიშნავს, რომ ბაბილონელ მოსავლეებს უკვე ესმოდათ რთული გეომეტრია. მაშინ, როცა ძველი საბერძნეთის ცნობილი მათემატიკოსებიც ჯერ არც კი იყვნენ დაბადებულნი. მათ არ ჰქონდათ კალკულატორები, მათ ჰქონდათ მხოლოდ გონება, თიხა და ლერწმის კალამი. ამით მათ შექმნეს მათემატიკის საფუძვლები, რომლებზეც დღევანდელი მეცნიერება დგას. 16. ურის ზიგურათი. ძველი წელთაღრიცხვით 2100 წელს მესოპოტამიელი ინჟინრები აშენებდნენ უძველეს ზიგურათს ქალაქ ურუსში. სტრუქტურა არ იყო უბრალოდ შენობა, მისი ბირთვი მილიონობით აგურით იყო აწყობილი. თითოეული მათგანი იყო უზუსტესად ორგანიზებული, ტრანსპორტირებული და დამონტაჟებული.
ბიტუმი, ანუ იგივე ეგრეთ წოდებული გუდრონი, იყო წებოვანი წყალგაუმტარი მასალა, რომლითაც კედლებს და გზას იცავდნენ წვიმისგან. ასევე დრენაჟის სისტემები უზრუნველყოფდა წვიმის წყლის სწორად გადინებას. წარმოიდგინეთ, თუ როგორი ზუსტი გეომეტრია იყოს საჭირო, რომ შენობას საუკუნეებს გაეძლო. ეს მხოლოდ აგურებით მშენებლობა არ იყო, ეს იყო ინჟინერიის და საოცარი ორგანიზების ნიმუში, რომლებმაც 1000 წლეულებს გაუძლო. მე-15. გიზას დიდი პირამიდა. რა თქმა უნდა, ამ სიაში გიზას არ შეყვანა დანაშაული იქნებოდა. გიზას უდიდესი პირამიდა დღემდე რჩება ადამიანების მიერ შექმნილ საოცრებად. პირამიდის ასაშენებლად გამოყენებული 2.3 მილიონი ქვის ბლოკი, ზოგიერთი მათგანი წონით თითქმის 70 ტონას აღწევს და ნილოსიდან მრავალი კილომეტრის გავლით იქნა გადატანილი. პირამიდა აშენდა დაახლოებით 30 წელიწადში და ეს ყველაფერი მოხდა კრანების, ბორბლების ან სხვადასხვა ფოლადის ხელსაწყოების გარეშე. ეს გვიჩვენებს, რომ უძველესი ეგვიპტელები უკვე ფლობდნენ ინჟინერიასა და გეომეტრიის ცოდნას. მათი ნამუშევრები დღესაც სამყაროს ერთ-ერთ უდიდეს გამაოგნებელ მიღწევად ითვლება. მე-14. დოლავირას წყალმომარაგების სისტემა ინდოეთში. დაახლოებით 5000 წლის წინ ინდოეთის ერთ-ერთ უდაბნოში ადგილობრივმა ინჟინრებმა შექმნეს 16 უზარმაზარი რეზერვუარი, რომლებიც გრავიტაციის ძალას იყენებდნენ. წვიმის წყალი გროვდებოდა ბუნებრივ აუზებში და ტბებში, შემდეგ გადიოდა სპეციალურ ფილტრირებულ არხებში და ასე მიეწოდებოდა მთელ ქალაქს სასმელი წყალი. ეს გვიჩვენებს, რომ 5000 წლის წინაც ადამიანები უკვე ახერხებდნენ უდაბნოს გარდაქმნას და ქალაქისთვის უსაფრთხო, სუფთა სასმელი წყლის უწყვეტ რეჟიმში მიწოდებას. რუსთავი დღემდე ამ პრობლემას აწყდება. მე-13. ურნამუს კანონები. მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ძველი სამართლის კოდექსი აღმოჩნდა ურნამუს სახელით. ეს კანონი განსაზღვრავდა სასჯელს, თუმცა ხშირად პრევენციის მიზნით იყენებდა მხოლოდ ჯარიმებს სასჯელის ნაცვლად, რაც ბევრად მართებულ და ჰუმანურ სისტემას ქმნიდა. გარდა ამისა, ეკონომიკური რეგულირების ფუნქციაც ჰქონდა, ანუ განსაზღვრავდა, როგორ უნდა დამყარებულიყო ვაჭრობა, წონები, ზომები და სამოქალაქო ურთიერთობები. ეს ნიშნავს, რომ ურნამუს კანონები შექმნილი იყო ჰამურაბის კანონებზე 300 წლით ადრე. გეტყვით იმას, რომ ჰამურაბის კანონები დღემდე ითვლება ერთ-ერთ ყველაზე სრულყოფილ სამართლის სისტემად უძველეს ისტორიაში, რომელიც დაახლოებით ძველი წელთაღრიცხვით 1754 წელს ბაბილონში შეიქმნა. მე-12. მოჰენჯო-დაროს მოცეკვავე გოგონა. ძველ ინდოეთში, ახლა უკვე დღევანდელ პაკისტანში, ქალაქ მოჰენჯო-დაროში აღმოჩენილმა მცირე ბრინჯაოს ქანდაკებამ დაგვანახა, რომ 4000 წლის წინაც ადამიანები უკვე ქმნიდნენ დახვეწილ ხელოვნების ნიმუშებს. მეტალურგიულმა ტესტმა აჩვენა, რომ ძველ ინდოელ ხელოსნებს შეეძლოთ სრულყოფილი შენადნობის მიღება. ისინი ტემპერატურასაც ზუსტად დაკონტროლებდნენ, რათა ბრინჯაო მყარი და სქელი ყოფილიყო. ქანდაკების პოზა ერთი ხელი მოხრილი, კისერი აწეული გვიჩვენებს საოცარ წონასწორობას და დახვეწილ უნარჩვევებს, რომელიც დაუჯერებელია, მაგრამ 4000 წლის წინ შეიქმნა. მე-11. ჩანქილოს მზის ობსერვატორია. პერუში მდებარე ობსერვატორიაში აშენებულია 13 კოშკი, თითოეული მზის მოძრაობასთან ზუსტად მორგებული. ეს უნიკალური სისტემა საშუალებას აძლევდა ადამიანებს ზუსტად განესაზღვრათ დღე-ღამის ხანგრძლივობა და წელიწადის მონახაზი, მაშინ როცა მათ მხოლოდ ჰორიზონტი ჰქონდათ დასაკვირვებლად. ობსერვატორია მარტო კოშკებისგან არ შედგებოდა, იქ იყო კედლები და ღია სივრცეები. მთელი კომპლექსი კი ისე იყო დაგეგმილი, რომ მზის მოძრაობა კარგად შეესწავლათ. საინტერესოა, რომ მზის ამოსვლა და ჩასვლა დღემდე თითქმის ისეთივეა, როგორც 2000 წლის წინ იყო. ეს უკვე ხას უსვამს იმას, თუ როგორი სიზუსტით შექმნეს თავის დროზე აღნიშნული ობსერვატორია. მე-10. სტოუნჰენჯი. სტოუნჰენჯი ინგლისში მდებარე მეგალითური მონუმენტია. მისი უზარმაზარი ქვის სვეტები ზუსტადაა განლაგებული მზის მოძრაობასთან, განსაკუთრებით ზაფხულის მზის ამოსვლასა და ზამთრის მზის ჩასვლასთან. ეს აჩვენებს, რომ ძველი მშენებლები ყურადღებით აკვირდებოდნენ პლანეტარულ ციკლებს. დაკვირვებაზე დაყრდნობით კი გეგმავდნენ მნიშვნელოვან ღონისძიებებს, ისეც, როგორც მაგალითად ფერმერული სამუშაოები და რელიგიური რიტუალებია. სტოუნჰენჯი საშუალებას აძლევდა ფერმერებს განესაზღვრათ, თუ როდის უნდა მოეყვანათ მოსავალი, ასევე როდის იწყებოდა წელიწადის ყველაზე გრძელი და ყველაზე მოკლე დღეები. სტოუნჰენჯი დღემდე რჩება ცოდნის უნარის და წინდახედულობის სიმბოლოდ. მისი საიდუმლოებები და ინჟინერიის საოცრება, რომელიც ხელსაწყოების გარეშე შეიქმნა, დღემდე იწვევს შთაგონებას და აჩენს კითხვებს იმაზე, თუ რამდენად შორს იყვნენ ჩვენი უძველესი წინაპრები განვითარებულები. მე-9. ნაზკას ხაზები. ნაზკას უდაბნოში გაშლილი გიგანტური ხაზები და ფიგურები მხოლოდ აერიდან ჩანს. ეს არ არის უბრალოდ ნახატები, ზოგი ასახავს მზის, მთვარის და პლანეტების მდებარეობას, ზოგი კი რელიგიურ ციკლებს.
მათი სიზუსტე გასაოცარია, თითეული ხაზის სიგრძე და ფორმა ზუსტად გადატანილია უდაბნოში იმისთვის, რომ შეესაბამებოდეს სიური მოვლენების პერიოდს. მიუხედავად იმისა, რომ ისინი 2000 წელზე მეტიად შეიქმნა, ნასკას ხალხს უკვე ჰქონდა ასტრონომიისა და გეომეტრიული დაგეგმის საოცარი ცოდნა. სავარაუდოდ, ეს მონუმენტები გამოიყენებოდა წელიწადის დროების განსაზღვრისა და რიტუალებისთვის, რაც აჩვენებს, რამდენად წინ დახედულობითა და სიზუსტით გამორჩეული იყო ეს ცივილიზაცია. მერვე, როზეტას ქვა. როზეტას ქვა შექმნილია დაახლოებით ძველი წელთაღრიცხვით 196 წელს. მასზე ერთი და იგივე ტექსტია დაწერილი სამ ენაზე: ეგვიპტური იეროგლიფით, დემოტიკურ და ძველბერძნულით. ეს არა მხოლოდ ენის ნიმუში. იგი გვიჩვენებს, რომ უძველეს ეგვიპტეს ჰქონდა მრავალენოვანი მმართველობა, სადაც ერთდროულად შესაძლებელი იყო კომუნიკაცია სასულიერო პირებს, მოქალაქეებსა და უცხოელ მმართველებს შორის. სწორედ როზეტას ქვის დამსახურებით მეცნიერებმა შეძლეს ეგვიპტური იეროგლიფების დეკოდირება და უძველესი ეგვიპტის ისტორიის უკეთ გაგება. როზეტას ქვა გვასწავლის, რომ სიტყვებსა და სიმბოლოებში შეიძლება დამალული იყოს მთელი იმპერიის ცოდნა, რომელიც კიდევ ბევრ საიდუმლოს და კითხვას გასცემს პასუხს. მეშვიდე, ლიანჯუს ჯეიდ კონგები. ეს ძველჩინური ჯეიდის ქვისგან დამზადებული ცილინდრული კვადრატული ფორმის ობიექტებია, რომლებიც ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში ხელით იჭრებოდა და ილესებოდა. ისინი ჩვეულებრივ რელიგიურ ან რიტუალურ დანიშნულებას ემსახურებოდა. კონგის ცენტრი ჩვეულებრივ ცილინდრულია, გარე ნაწილი კი კვადრატული, რაც სიმბოლურად ასახავს ზეცას და მიწას. ლიანჯუს ჯეიდ კონგები კიდევ ერთი დასტურია იმის, რომ 5000 წლის წინ ადამიანები უკვე ავლენდნენ საოცარ სიზუსტეს. ქვები კვირეების ან თვეების განმავლობაში იჭრებოდა, სანამ ხელოსნები სრულყოფილ ფორმას არ მიაღწევდნენ. თითოეული ხაზი, თითოეული კუთხე ყველაფერი დაწვრილებით გათვლილი და გააზრებულადაა შექმნილი. ეს ნამუშევარი გვიჩვენებს, რომ შეუპოვრობა და მოთმინება ხშირად იმარჯვებს ტექნოლოგიაზე. წარმოიდგინეთ, რამხელა დროის რესურსს, ნერვების სიმტკიცეს და მოთმინების უნარს საჭიროებდა, რომ ასეთ იდეალურ სილამაზეს მიეღწიათ იმ ეპოქის პირობებში. მართლა გასაოცარია რა. მეექვსე, ებერსის პაპირუსი. ებერსის პაპირუსი ერთგვარი ძველი სამედიცინო ენციკლოპედიაა, რომელიც თითქმის 3500 წლის წინ შეიქმნა. მასში გულს აღიარებენ როგორც სისხლის ცირკულაციის ცენტრს და აღწერილია თითქმის 900 მკურნალობის მეთოდის სხვადასხვა დაავადებისთვის. პაპირუსი დეტალურად აჩვენებს ინგრედიენტებს, დოზირებას და იმას, როგორ უნდა გამოიყენოთ მცენარეული და მინერალური საშუალებები უსაფრთხოდ. მასში არსებული ინფორმაცია აჩვენებს, რომ ძველ ეგვიპტეში ექიმები უკვე კარგად იცნობდნენ ადამიანის სხეულს, დაავადებების სიმპტომებს და მკურნალობის წესებს. ეს ჩვენს წარმოდგენას ძველ სამედიცინო ცოდნაზე სრულიად ცვლის და აჩვენებს, რომ 5000 წლის წინაც ხალხს ჰქონდა ორგანიზებული და ეფექტური სამედიცინო სისტემა და საკუთარი მკურნალობის მეთოდებიც კი. მეხუთე, ნებრას ცის დისკო. ნებრას ცის დისკო ბრინჯაოს დისკოა და ოქროს ფირფიტებით არის ამოქარგული ციური სხეულები, მზე, მთვარე და ვარსკვლავთა ჯგუფი. ნებრას ცის დისკო აღმოაჩინეს გერმანიაში, მდინარე ანშტადტთან ახლოს, პატარა არქეოლოგიურ ადგილზე, რომელიც დღეს ქალაქ ნებრას სახით არის ცნობილი. აღნიშნული დისკო ძველი წელთაღრიცხვით დაახლოებით 1600 წლის წინანდელია. დისკოს გვერდით ასევე აღმოჩნდა ხმლები, מחვილები და სხვა ბრინჯაოს ნივთები, რაც გვიჩვენებს, რომ ეს ყველაფერი სავარაუდოდ ცერემონიალური ან რელიგიური მიზნით ერთად განათავსეს. კვლევებმა აჩვენეს, რომ დისკოში გამოყენებული ფოლადი, სპილენძი და ოქრო მოვიდა სხვადასხვა ადგილებიდან, ავსტრიიდან, დიდი ბრიტანეთიდან, რაც მიუთითებს იმას, რომ ის იყო ევროპის მასშტაბით ვაჭრობის ნაწილი. დღეს ნებრას ცის დისკო წარმოადგენს ევროპული ბრინჯაოს ხანის მემკვიდრეობის მნიშვნელოვან ნაწილს და გვიჩვენებს, თუ რამდენად აფასებდნენ ადამიანები ცის, ვარსკვლავების და ვაჭრობის სისტემას უკვე 3600 წლის წინ. მეოთხე, ნაფთა პლაის ქვის წრე. ეს არის უძველესი მზის კალენდარი ეგვიპტეში. იგი 7500 წლის წინანდელია, რაც მას 2000 წლით უფრო ძველს ხდის ვიდრე სტოუნჰენჯი. ადგილობრივი მკვიდრნი უყურებდნენ ცას, აკვირდებოდნენ მზის ამოსვლას და ჩასვლას და მთელი წრე ზუსტად იყო გათვლილი სეზონების გასარკვევად. ეს გვიჩვენებს, რომ ძველი ეგვიპტის მაცხოვრებლებს ჰქონდათ ცოდნა ასტრონომიაში და ქვის სწორი განლაგების გეომეტრიულ დაგეგმვაში. წლების დაკვირვების შემდეგ მათ შეძლეს ქვის სწორად განლაგება ისე, რომ მზის ხაზი ზუსტად მოხვედრილიყო ქვის ყველაზე მნიშვნელოვან წერტილზე. ნაფთა პლაი მხოლოდ ქვის წრე არ არის. ეს არის ძველი მეცნიერება, რომელიც 1000 წლეულების შემდეგაც გვაოცებს და აჩენს კითხვებს იმაზე, თუ რამდენად განვითარებულები იყვნენ ჩვენი წინაპრები. მესამე, ოლმეკების გიგანტური თავები.
ოლმეკების გიგანტური თავები 17 უზარმაზარი ქვაა. თითოეული კი განსხვავებულია მისი უნიკალური გამომეტყველებით. წარმოიდგინეთ ამ 10-დან 20 ტონამდე ქვის ბლოკების ტრანსპორტირება ჯუნგლებში, მხოლოდ მუშების ძალის, ხრახნების და ხის სლაიდების დახმარებით. ეს არ იყო მარტივი საქმე, მაგრამ ოლმეკებმა მოახერხეს მათი სწორად განლაგება. თითოეული თავი წარმოადგენს სამეფო ან მსახურის პიროვნების პორტრეტს და გვიჩვენებს, რომ 3000 წლის წინაც ადამიანები ფლობდნენ საოცარ ინჟინერიას, მხატვრულ ხედვას და ორგანიზების უნარს. წარმოუდგენელია რა. მეორე, კასკაჰალის ბლოკი. ეს არის 62 უცნაური გლიფი, რომელთა მნიშვნელობა დღემდე ნაწილობრივ უცნობია. ზოგი გლიფი წააგავს მარცვლეულს, ზოგი მწერებსა და თევზებს, ხოლო სხვები უფრო გეომეტრიულ ან აბსტრაქტულ ფორმებს წარმოადგენენ. ეს არის უძველესი ამერიკული დამწერლობა, რომელიც მინიმუმ 400 წლით ადრე გაჩნდა ვიდრე ცნობილი მეზოამერიკული სისტემა. ზაპოტეკების დამწერლობა. აქვე ორი სიტყვით გეტყვით თუ ვინ იყვნენ ზაპოტეკები. ისინი ცხოვრობდნენ დღევანდელ სამხრეთ მექსიკაში. მათ შექმნეს საკუთარი დამწერლობა, რომელსაც იყენებდნენ რელიგიურ, სამოქალაქო და გეომეტრიულ ჩანაწერებში. მკვლევართა აზრით, გლიფები შესაძლოა ჩანაწერებივით მოქმედებდნენ, გვამცნობდნენ ღვთაებების სახელებს, კალენდარულ თარიღებს ან მაღალი წოდების პიროვნებებს. ეს ბლოკი გვიჩვენებს, რომ ჩვენი წინაპრები საკმაოდ განვითარებული კულტურით და ჩანაწერის სისტემებით მუშაობდნენ, საუკუნეების წინაც კი. და ბოლოს, პირველი, კალენდარული ქვის ბერკეტი, ჩიჩენიცა. მკვლევები აჩვენებს, რომ მაიას ტომს ასტროლოგია სიღრმისეულად ჰქონდა გააზრებული. მათი პირამიდები და ტაძრები შექმნილია ისე, რომ ზუსტად აღნიშნავდნენ ზაფხულისა და ზამთრის ბუნიობას. ეს არ იყო მხოლოდ მშენებლობა, ეს იყო ცოდნა დროისა და ციკლების შესახებ. ყოველმა ხაზმა, კუთხემ და მასის განლაგებამ შექმნა ზუსტი კალენდარი, რომელიც ასწავლიდა მოსავლის შეკრებას, რელიგიურ ცერემონიებს და ყოველდღიურ ცხოვრების რიტმს. ეს პირამიდები გვიჩვენებს, რომ მათ უკვე ჰქონდათ უნარი ეკონტროლათ დრო, დაეჭირათ მზის, მთვარის და ვარსკვლავების მოძრაობები და შეექმნათ სტრუქტურები, რომლებიც 1000 წლეულების შემდეგაც კი იმუშავებდა. მომავალში, როცა ვინმე გეტყვით, რომ უძველესი ადამიანები მარტივი და ნაკლებად განვითარებულები იყვნენ, გაიხსენეთ ეს 20 ფაქტი. ისტორია არა მხოლოდ უცვლელია, ის კიდევ უფრო საოცარია. მე გიორგი ვარ და თქვენ უყურებდით ფაქტომაც. თუ მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ, ჩართეთ ზარისღილაკი და გამოიწერეთ არხი, რომ არ გამოგჭეთ შემდეგი ბევრი საინტერესო ვიდეო. აბა დროებით.